y Salomé, ya están aquí. Irakli, Nika, Federic, Pep, Xavi. Qui trame. A sala mi chevo toilette, carte, carte, balance. Схела ძა ეძინება. აქ ძალიან ცხელა, გარეთ მზეა და ესენი ჩაფოთლები თითქოს ციმბირში მიდიან. არა, აქ არ არის თოვლი, არც ყოფილა. მოკლედ დროებით აგემშვიდობებით, აი ასეთი დაღლილები, მაგრამ მედნიერი სახეები. Пока-пока.